პროცესში ვერ გაჩნდა. მე ვფიქრობ, ალტერნატივა რეალური. კი, რეალური ახალი ეხლა მე გეტყვი, თავიდან მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებმა არასწორად მართეს პროცესი. მან არ მომეწონა სალომე ზურაბიშვილმა რო თქვა ეს ფრაზები, რომ ეს არის რუსული სპეცოპერაცია 4 ოქტომბერს. ხო, არ მომეწონა. იმიტომ რომ როდესაც სალომე ზურაბიშვილზე იგივეს ამბობენ, რომ ეს არის ბიძინას პროექტი, ჩვენ მას ვიცავთ. არ მჯერა რომ ეს იყო დაგეგმილი, რომ 17 წუთში დამთავრებულიყო ყველაფერი რა. ერთმანეთთან დავჭამოთ და რაღაც სამ პუნქტზე უნდა შევთანხმდეთო და ეს პირველი ნახე რა პუნქტი უნდა იყოს, რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვაგინებთ, მანამ სანამ ქოც არ დავამარცხებთ. ყველა სალსალტო ოლაპარაკება, ინბოქს შევდივარ და ვენებ რომ გეხვეწები. არ გვინდა, აი ამის გამო არ გვინდა, იმიტომ რომ ეხლა ჟღარყავები, კოლექტიური ჟღარყავები დაგვრჩენია. აქვს ეწერა ვიღაცას ძალიან მაგარი. სანამ რუსთაველზე ყუტოკებად დგომას თავს არ დავანებებთ, მანამდე არაფერი არ გვეშველება. სახიობები ცალკედ განის. ისინი ყველა ცალ-ცალკედ. პოლიტიკოსებს ხის წესრიგში უნდა დაუდგეთ ისეთი კრიზისი, რომ აღარაფერს იმედი აღარ გქონდეთ, რომ მიხვდნენ, რომ იმის იქით გზა არ აქვს. ახლა დავებოდო. ეს მე ვფიქრობ, რომ მანდ ვარ. საქართველოს ხალხის მაგას ეუბნება, რომ გვაჩვენე ვინ არის ალტერნატივა და დასავლეთის მაგას ეუბნება, მაგრამ გვაჩვენე ვინ არის ალტერნატივა და ესენი ამას ვერ აჩვენებენ. ვერა. ამ დროს შენ ისე სუსტად გამოიყურები, რომ აი ესეთ არაფრის მაქნის, აი ესეთ არ მე ესეთ სამარცხვინო ხელისუფლება ვფიქრობ, რომ ჩვენ არ ყოლი, ესეთ სამარცხვინო ხელისუფლებასაც ვერ ამარცხებ. ანუ ტრაგედიაში ვართ რა, უბედურებაში ვართ მართლა. და გახარიას ასე ვთქვათ 20 ივნისის თემაზე რას ვფიქრობ, რომ მასაც საქმე აღუდგა. ახია გახარიაზე. მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. სულ მალე 28 ნოემბერს უწყვეტი პროტესტის 1 წელი შესრულდება. შაშან იცით რომ ეს აქციები ირაკლი ყობახიძის ცნობილი განცხადების შემდეგ დაიწყო და მას მერე არ გაჩერებულა. ალბათ ეს არის მსოფლიოში უნიკალური შემთხვევა, როდესაც ქვეყანაში 1 წლის განმავლობაში ყოველდღე იმართება ეს აქციები. მართალია ეს აქციები ზოგჯერ ხალხმრავალი იყო, ზოგჯერ კი არც ისე ხალხმრავალი, მაგრამ ერთი დღეს კი არ ჩავარდნილა. დღეს შევეცდებით გადაცემაში უწყვეტი პროტესტის 1 წელი შევაჯამოთ და ვისაუბროთ იმის შესახებ თუ როგორ მოვიდა აქამდე პროტესტი, რა შეცდომები იყო დაშვებული, რა პრობლემები აქვს პროტესტს და როგორ უნდა გაგრძელდეს ის. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება ჩემი კოლეგა ნანდუკა ჟორჟოლიანი, რომელიც პროტესტის დაწყების პირველივე დღიდან აქტიურად არის ჩართული აქციებში და მათ ორგანიზებაში. მოგესალმებით, ნანდუკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ბუნებრივია ვისაუბრებთ ამ პროტესტზე, რა ეტაპზე ვართ დღეს პროტესტში, ეს მინდა იყოს ჩვენი მთავარი თემა. ჩვენ აქტიურად ხარ ჩართული ხო პირველივე დღიდან და მალე 1 წელი შესრულდება 28-ში, არის დიდი აქცია დაგეგმილი, 1 წლიანი უწყვეტი პროტესტი. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ჩვენთვისაც კი დიდ მოულოდნელობას, რაღაცნაირად გადავტეხეთ ყველა მოლოდინი იმისა, რომ ქართველები ვიყავით ხალხი, რომლებიც საცივში თავს ჩავყოფდით, არ ამოვყოფდით, რაღაცა თარიღებით შევიდოდით, არ გამოვიდოდით, ანუ ეს მოლოდინი მარტო ქოცებს კი არ ქონიათ, ჩვენც რაღაცნაირად თითქოს ექსპერიმენტს ვატარებდით რა და ეს ხო პირველია 1 წლიანი უწყვეტი პროტესტი საქართველოში არ უარსებია ამას. და რაღაცა ისეთი პრეცედენტულია, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენც კი მე მქონია პირადად ის განცდა, რომ აი მაგალითად თქვა, აი ბოლოს 4-ში მქონდა, რომ ეხლა წავა ნიჰილიზმი, ეხლა და უცებ რაღაცა ახალმა იხეთქ, აი ჩვენც კი რომ გვაქვს იმის განცდა, რომ სადღაც მივედით, სადაც ჩიხია და იმის იქით გზას ვერ ვაგრძელებთ, მე რაღაც ახალი იბადება, ახალი ადამიანები ჩნდებიან, ეხლა დაკავებები რო დაიწყო, ისეთი ხალხი დავინახე, იქ ვინც მანამდე ეს აქტიურ პროტესტში არ მინახავს. ჩემი ადვოკატი გუჯა მიყვებოდა, რომ პროცესი რომ მიყვევიო ამ დაკავებულებსო რა, რომ ბავშვები იყვნენო, ერთი ჯარიმა არ აქვთ. აი ერთი ჯარიმა და მოსამართლეს ვეუბნებოდიო, რომ აი ერთი ჯარიმა რო არ აქვს ამდენი წლის განმავლობაში, ესე კანონდარღვევი არ არის, ხო, მაგრამ ამის მიღმა რა არის, ახალი ადამიანები შემოვიდნენ პროტესტში, იმიტომ რომ დაინახეს, რომ იქ რაღაცა უჭირს თავის თანამოაზრეს, თვითონ კი სახლშია სწავლობს უნივერსიტეტში და სხვა საქმეები აქვს, მაგრამ თანამოაზრეს გაუჭირდა, ეხლა რაღაც ჩიხში არიან და რაღაცნაირად, ხო, იცი, როტაციაა რა, მერე გამოდის სხვა, მერე შენ ისვენებ დაღლილი, მერე შენ უერთდები და მე ვფიქრობ, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ანუ როცა რაღაცებს გვამსგავსებენ, ხო, აი ეს რაღაცა ბელორუსია, მაიდანი, მე ვფიქრობ, რომ არაფერს არ გავართ. ეს არის საქართველოს პროტესტი. რომელზეც აი წლების შემდეგ იტყვიან, რომ ჩვენ შევქმნით რაღაც პრეცედენტები და ახალი ნიმუშები პროტესტში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის სრულიად სიახლე ამ რეალობაშიც და ძალიან კაცო მას უყურებდი ის რაღაცა გახმოვანებები, ჩვენი შეძახილები და რაღაც სხვა ქვეყნებში რო აიტაცეს მერე და ისევე როგორც ჩვენ მისი საზმაუსი ვერ ჩამოყალიბდნენ ჯერ რომ სად იყო ეს, მაგრამ რაღაცნაირად ის რაც გადამდებია შენი ქვეყნიდან სხვაგან და ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ანუ
რაღაცა უწყვეტია რა, აი არა, ცოცხლად. ხო, მაგრამ ამავე დროს არის ხალხი, ვინც სკეპტიკურად უყურებს და ფიქრობს, რომ აი ახლა რამდენიმე ასეული ადამიანი დგას ყოველდღე რუსთაველზე და მე რა ამით რა იცვლება და მე მინდა ხავს ადამიანი, ვინც გულშემატკივრობს ძალიან ამ პროცესს, მაგრამ თვითონ არ გამოდის ხოლმე რუსთაველზე, იმის გამო რომ მაინც არაფერს არ ცვლის და ვერ აგებინებ რატო შეიძლება ამას კონდეს მნიშვნელობა. მეც ვარ მაგ ადამიანებში ხანდახან. როცა ვიღლები, მეც ვარ, რომ აი აზრი არ აქვს, მაინც არაფერი არ შეიძლება, არ მგონია, რომ თვითონ ჩვენგანი არ იყოს, მაგრამ ეს ძალიან ჩვეულებრივი პროცესია. იმიტომ რომ ადამიანები როგორც კი დაინახავენ რეალურად ცვლილების იმედს, რაღაცნაირ ტალღას, ემოციურ ტალღას, ან ადამიანს. მე მაგალითად ჩემს მეგობრებს, ჩემს გარემოცვას, სტუდენტებს, რომლებიც ადრე გარეთ იყვნენ აქტიურ პროტესტში და აღარ არიან და ვეკითხები, რომ რატომ აღარ. ყველა მათი პასუხი არის სწორი. გეუბნებიან რომ მე ხა უნდა გამოვიდე ჩემი ცხოვრება გვერდით უნდა გადავდო იქ რაღაცები უნდა დავფინანსუროთ უნდა დავზარალდე ის უნდა დამემართოს ეს უნდა დამემართოს და რისთვის ანუ პირობითად 4 რისი გამოცდა იყო რომელიც არასწორად ჩაბარდა, მაგრამ რისი გამოსთა იყო, რომ ვიღაცამ სადღაც იმედის ნაპერწკალი დაინახა და იმასაც კი ვისაც ხუთიანი მაგრა და რევასებოდა მიუხედავად იმისა, რომ ხუთთან ასოცირებული პროცესი იყო, გარეთ გამოვიდა. ანუ ეს ხალხი პროტესტისთვის მზად არის, ეს ხალხი ბრძოლისთვისაც მზად არის, უბრალოდ ხელი ნებისმიერი რამ არის ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც რაღაცა ვბუქსოვთ, ჩვენს ემოციებში, ჩვენს ფიქრებში გაჩერებულები ვართ, ხელის მოსაჭიდებელი რაღაცა გვჭირდება, რომ მე ამოვყვინთოთ და ამ ტიპებს რატო ვერ გაჩნდა ეს ხელის მოსაჭიდებელი? ერთი წლის პროცესში ვერ გაჩნდა. მე ვფიქრობ, ალტერნატივა რეალური ახალი ეხლა მე გეტყვი, თავიდან მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებმა არასწორად მართეს პროცესი. და მე ეხლა ძალიან მოვერიდები პოლიტიკოსებზე საუბრას, იმიტომ რომ მორალურად ძალიან არასწორი დრო არა, არ ვიცი ხა რა. და არა მარტო ციხეში ხა, ნუ არ ვიცი რა აღარ დააწყდათ თავს აგერ უნდა გამოსულიყვნენ თვენახევარში 15 წლიანი მუხლები და 7 წლიანი მუხლები წაუყანეს, ხო ხა რაღაცნაირად ძალიან ცუდა შმაკის ბორბალზე და სვაბიძინა მისინი და შესაბამისად ეხლა მათთვის იმის თქმა რომ შენ შარშან რო ესე მოგწეული ყავს სწორი იქნება და მორალურ კომფორტულ მდგომარეობაში არ ჩამაყენებს, მაგრამ თავის დროზე რაღაცნაირად თითქოს ისე ვიყავით, რომ ყველა ახალ სახეს ვეცემოდით, ყელს გამოვბრდღვნიდით. მოდით პირველ პირში ვისაუბრებ მიუხედავად იმისა, რომ მე პირიქით გიждდები ახალ სახეებზე, მაგრამ კარგი, ესე ვიტყვი, რომ უბრალოდ კორექტული იყოს და რაღაცნაირად თითქოს მეს ფაქტორი იყო ძალიან მთავარი და პრიორიტეტული, მეთი ხელმძღვანელობდნენ, ერთმანეთშიც კი მეთი ხელმძღვანელობდნენ, კაცო, ერთობა რის გამო არ შედგა, ხო? მაგის გამო არ შედგა, რომ ეს ჩვენ ფორმაზე ვერ გადავიდნენ ტიპები. და შესაბამისად, მოკლედ, მე ვფიქრობ, რომ თავიდან ეს იყო პრობლემა. და შემდეგ უკვე აღარ ვიცი, იცი, ერთადერთი თქვენ დღეს ვიძახდი იაგოს უყურებდი და ერთადერთი ყველაზე სწორი აქცენტი რაც დასვა იყო ეგ და ის კითხვა ხმამაღლა გაახმნა, რაც შენში გიფიქრია და არ გინდა. იაგო ხუჩია. ის იყო ძალიან სწორი შეკითხვა რა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ესეთ რადიკალურად განსხვავებულ ადამიანებშიც კი რომლებიც თავს გვესხმიან, სწორი შეკითხვები უნდა მოგვიდაგო. რა შეკითხვა? აი ეს რო თქვენი აზრით ლიდერი რატო არ გაჩნდა ამ ხელა პროტესტშია და ძალიან ლოგიკური და სწორი შეკითხვა, იმიტომ რომ ხელს არ ვკიდებთ ერთმანეთს. მე რა. ანუ საკმარისია ჩვენიანმა მცირე ჩემი. საკმარისია ჩვენიანმა ერთი მცირე შეცდომა დაუშვას, ბაბლი მზად არის, რომ იმ დღესვე განიკითხოს წვავეთ და მათ შორის ჩემ თავზე ვცხოვრობ ამას. მე ასეთი შეცდომები დამიშვია. მე ბოდიშიც მომიხდია და ახლა ვცდილობ რომ კარგად მოვიქცე, მაგრამ ნუ ქონია ეს რა თუ ანუ რაღაცა აბა შეხედეთ კოცებს რა. კი გავიგე რომ შეიძლება იმას არ იძახიან რომ ღარიბაშვილი ჩვენი მეგობარია და ცოტა უფრთხიან და დისტანციებენ, მაგრამ გოგო ხაინდრავა იმ დღეს ეთერიდან წამოუხტა ვიღაცას, როგორც კი ღარიბაშვილზე არასწორი შეკითხვა დაუსვა, ანუ ისეთი შეკითხვა დაუსვა. არ უნდა ლანძღვა. აი მაგას ვამბობ. ანუ თვით გოგო ხაინდრავა კი რომელიც სრულად დაცლილია მორალისგანაც, გუნდურობისგანაც და საერთოდ არანაირი კოდექსი არ გააჩნია. გოგო ხაინდრავამაც იცის რომ არ მოსულა რა ეხა იმის ლანძღვა არ უნდა. ვიღაცემა დაიწყეს ეხა. ვინ გალანძღვა? ლალი მაროშკინამ და ვიღაცე მაროშკინა ზოგადად დისტანცირებს ამ კორუფციასთან, იმიტომ რომ იცის რომ ეს თემა სწორია და პენსიონერების სახელი საუბრობს. მაგას შევეშვათ. ხო, აქეთ მხარესაც ხო ხდება ესეთ რა ბოლო ეს იყო რომ ეხა წელიწად ნახევარი ისხდნენ ბიჭები ციხეში. გვახსოვს ხო ჯებირის დაზიანების გამო 400 ლარიანი ჯებირის რაღაც კინის ხობის დაზიანების გამო წელიწად ნახევარი ისხდნენ ციხეში და რაღაც ციხიდან გამოატანეს მათ რაღაც ტექნიკა, ამის გამო ატყდა ლანძღვა. ეხლა გულწრფელად რო გითხრა, ტელევიზორის კადრი ესე თვალში არ მომხვედრია, მაგრამ მაცივარი იმდან დიდი იყო. ანუ მართლა ჯერ მაცივარი გამოვიდა, მერე პატიმარი და ეს მეც მართლა მომხვდა თვალში. რა მოხდა შენი აზრით? იმიტომ რომ სხვა პატიმრების გამოსულან და ეხლა რაღაც ტექნიკა არ გამოუტანეს. ზოგი ამბობს რომ არ გატოვებინე. ომარის შემთხვევაში ომარი იჯდა საკანში მარტო.
და მარტო როცა ზიხარ საკანში და მაცივარი შენ იყიდე და მიმოიხედავ, გვერდზე არავინ არ გიზის გაგაკ. რატო გაგაკ? იმიტომ რომ ჩვენი პატიმრების შიგნით რომ შევიდნენ არაფერი არ დახვდათ. ეს ყველაფერი ხო ჩვენ ვიყიდეთ. ეს ხო ხალხმა შეუძინა ჩვენ სინდისის პატიმრებს. ხო ომარი საიდან აქ ის მაცივარი სინდისის ხალხმა შეუძინა ხო ჯარისწყული თანხები და ანუ როგორ ხდება პრინციპი რა არის? თუ შენი თანამესაკნე არის მაგალითად თოკოს აჩუქეს PlayStation-ი პატიმარმა. იმიტომ რომ გადიოდა პატიმარი იქვე გვერდზე ყავდა თოკო და აჩუქა. თუ პირადად ვინმე შეიძლება ციხეში PlayStation-ი იყო. კი, აბა PlayStation-ი აქვს პატიმრებს იქვე იყიდება. რა საინტერესო ციხე გქონდა. კი, იქვე იყიდება. PlayStation იქვე იყიდება თავის კასეტები. როგორ მარტო ტელევიზორი იყო და არა, PlayStation-ია და ტელევიზორი, რომელსაც ჩაწერაცაა, გადახვევაც აქვს. და ისეთი ეს ტელევიზორი, ინდივიდუალური ტელევიზორები ძალიან საინტერესოა სხვათა შორის. ეხლა ამას ვქოცებე ხედავთ, როგორი ციხეა იტყვიან ნაცების დროს რა ხდება და ეხლა რა ხდება. მაგრამ ეს ვერ დაგვაკომპლექსებს, რომ მოვყვეთ ის რაც არის. მაგრამ ეს არის ჯოსო ყველა ციხეში რო სვამენ ეს კარგია. და უკაცრავად ეხლა მაშინ მოვყვები ქალებში რა ხდება. ქალებში ხდება განსხვავებული აბსოლუტურად და ჩვენ ვიცით ზინოვკინა რა ჯოჯოხეთს გადის და რა ჯოჯოხეთ ურტყებს და იმიტომ რომ არ ვიცი აბსოლუტურად სხვა მიდგომა, ანუ არ ვიცი რაღაც არსებობს ერთმანეთსგან განსხვავებული საკნები, იმიტომ რომ მაგალითად სხვა ხალი პატიმარი იგივეს თუ არ ყვება, მაგრამ ნინო დათაშვილი, რომელიც ახლა დაცლილია მისგან, რომ გააზვიადოს რაღაცები, ხო იცი ნინო რა სადა და მოკრძალებულია და არაფერს არ გაგიზვიადებს. ნინო დათაშვილს რომ მოაყოლო, გეტყვის რომ აი მოკლედ ტარაკნების პრობლემა იყო, ყველაზე მთავარი რის გამოც ღამე ვერ ეძინა, იმიტომ რომ რაღაცა ეს ფიზიკურად შემხებლობაში რო ხარ, ახლა არ არის, ხო? დის ღამე რო ტარაკნები დაგდის ძილში, არ არის კომფორტი და ნესტი წყალი ჩამოდის, ვერ თფები, იმიტომ რომ გეუბნებიან რომ რაღაცა გათბას პალტოები ძინავთ, ანუ აქ უფრო რთული სიტუაცია ხა. იქ მაგალითად მე მახსოვს ეხა ბარემ ქოცებისთვის უფრო მეცაც მოვყვები. ის ციხის უფროსი რომელმაც თავი მოიკლა, ესე ამბობენ, თუმცა მე არ მჯერ ამ ვერსიის. წარმოიდგინე პერსონალურ და ინდივიდუალურ ურთიერთობებში იყო სინდისის პატიმრებთან და იმდენად პოზიტიურ კონტექსტში, რომ მშობლები იყვნენ დაკრძალვაზე. შენ გინახია ციხის უფროსთან პატიმრის დედა დაკრძალვაზე მიდიოდა ეს? სინდისის პატიმრების დედები თავი მოიკლა ეგ არის? არ მოკაცმარც მოიკლა თუ არ თავი და რომ მოდიოდა. ყველა პატიმარს დაემშვიდობა ინდივიდუალურად და გუჯა მიყვებოდა, რეზო კიკრანძეზე მეუნებოდაო, ესო რა სხვანაირი ბიჭი შემოვიდაო, რეზო მე ერთი ორჯერ ხო იქ იჩხუბა, ანუ კომის ქონდა რა, ემოციური ისა და აფეთქება და მაგრამ ნახეო ციხეო რას უშვებაო ესეთ პატიოს სამბავშვო, ანუ აი ესეთებიო ციხეში არ უნდა ხვდებოდნენ რა, აი მე ლექსები ბიჭი რომელიც ლექსებს წერს და ეხა იმ დღეს ვთხოვა რომ კრებული გამოუშვა, ანუ არიან ტიპები რომლებიც ციხეში არ უნდა ხვდებოდნენ მართლა და ანუ ამ უსამართლობას თვითონაც ძალიან კარგად გრძნობდა და იქ მათ ძალიან უწყობდა ხელს. გადაყავდა ერთმანეთთან აი რეზო არ დასაჯა, სამარტოს საკნიდან მაინც თავის პატიმრები შეუყვანა. და ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილებებით არ მგონია მთლად რომ ხდებოდეს ახლა, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს? ესეც ხდება რომ ბარემ ქოცებს ბოლომდე გასახარი მიცეთ. ზინოვ ქალთაციხეში პრობლემებია როგორც ვთქვი. ზინოვკინა არის ჯოჯოხეთში. ჩემი აზრით, იმიტომ რომ ზინოვკინას აჭერენ როგორც რუს, როგორც ადამიანს, რომელმაც მას რა პუტინს მოუგო სტრასბურგში საქმე და რაღაცნაირად ქულებს იწერენ. იქ რომ ამის მიმართ აქვს მიდგომა, რომ ამის სოლიდარობა საქართველოში არ იქნება ზინოვკინას მიმართ, იმიტომ რომ რუსია და ანუ ბევრ ქართველს რომ ჯობია ისეთი რუსია და შესაბამისად აი ზინოვკინა ურთულებს მდგომარეობაში ნინო დათაშვილს არ ვიცი ხარ ამდენად უნდა რაღაცებზე პერსონალურად საუბარი და ჩემს თავისუფლებას არ მივცემ რომ მე მოვყვე უმძიმეს რეალობაში იყო მართლა უმძიმეს რეალობაში იყო ისე რომ თვითონ ქოცებიც კი თვითონ საპატიმროდან რეკომენდაციას იძლეოდნენ რომ გაეყვანათ იქიდან აი მაგალითად ახლა ჩვენი პატარები ლუკა და მათე არიან საკანში პატიმართან რომელსაც ეპილეფსიური კრუნჩხები აქვს და ეს ბავშვები ულიან და ეს ისეთი ფსიქოლოგიური სტრესია ეს შეტევა რო ეწყება მათ თანამოსაკნეს და ეს რო ულიან რომ ერთად მეუნებიან ყველა მაგაზე ამბობს რომ ექიმთან რომ მოხდეს უნდა გაგიმართლოს რომ ექიმთან მოხვდე და ეს არის რაღაცნაირად უდიდესი რიგები ანუ ესეც ხო ხტები ორივე მხარე უნდა ვთქვათ რაც მართალია ვთქვა და მაგრამ ეს თემას რო დაუბრუნდეთ ახლა ეს ბიჭები რო ლანძღეს ხო ანუ იგი ამბობს რომ საერთოდ სპეციალურად უთხრეს რომ წაიღეთო რომ მე კადრი გადაეღოთ ხელისუფლებას და პროპაგანდა ეგორებინა და თეატრულუკიანი გამოვიდა და რაღაც ესე თეატრულუკიანის კურდული მორალის გადაღება დაიწყო თეატრულუკიანის პანიმანიებისთვის ეს არ მოსულა ნახე როგორ რაღაცა მე რა ჩემთვის მე რომ ვიცი რა ხდება და როგორ ხდება ამის გადანაწილება კიდევ ერთხელ უნდა იცოდეს მოყრებულმა რომ შევხედე ანუ არ იყოს სასამართლო კადრი დიდი იყოს მაცივარი და რაღაცა არ მომეწონა ეს კადრი რა მაგრამ მე გავარკვიე ვიკითხე რომ რატო თანამესაკნეს და მარტო ვიჯექიოს ანუ მარტო იჯდა ბიჭი საკანში და ეს რას ნიშნავს ადმინისტრაცია წაიღებდა ამას და ადმინისტრაცია ნახმარს კი არ აძლევს პატიმარს და რატო იცი მიდის და ეუბნება რომ ახალი იყიდეო თქვა რომ ციხეში თავიანთი თავის მაღაზიებია სადაც ყიდულობ ტელევიზორს მაცივარს PlayStation-ს ყველაფერს მოგყიდია
ფულს თუ გადაიღე. ზუსტად და არ აძლევდა. ეხლა ამა ხო იცის რომ თვითონ არავინ არ მისცა, ადმინისტრატორმა არ მისცა, საყიდელი გაუხდა, გაიხედა, მოიხედა, არავინ არ იყო და მოიღო რა, რატო უნდა დაუტოვოს. ამ ადამიანებს კაცო ბარათებიც გამოაქვს და თუ რამე ნაშთია იმ მისი პერსონალური ბარათია ის, იმასაც იყენებენ ეხლა ეს მათია, მისია, პირადია. ხო, ნუ გავიგე, მაგრამ ხო, ნუ მაგრამ ჩვენების დამოკიდებულება იყო ძალიან ძალიან მარტო ოცნების მომხრეები და ოცნების პოლიტიკოსები კი არ ლანძღავდნენ, არამედ აქეთა მხრიდანაც დაიწყო. მე არ მჯერა რომ ჩვენებში გაცილებით უფრო მეტი ეიფორია და ისტერიკა მოყვა მაცივრის ამბავს, ვიდრე იმას რომ ოქროს ზოდები და ოქროს ბრელოკები და მილიონები იპოვეს მაღალჩინოს. იცი როგორ იყო? ნახევარი დღის ნიუსი იყო, რომ ღარიბაშვილს და ლილუაშვილს სახში მილიონები უპოვეს და მთელი დღე ანუ პერსონალური შეურაცხყოფები იყო და იმ დღეს მე ხო რეგიონებში დავდივარ გადაღებებზე და თან რაღაცნაირად ამ დროს ვიყენებ იმისთვის რომ ხალხის აზრი გავიგო. ეხა იქ მეორეჯერ იმ სოფელში ვერ ჩავალ. და მეუნება ერთი საყვარელი ქალი სხვათა შორის ძალიან კარგი ქალიო. ბებო, ხლაო, ჩემი ჯიბიდან ამოიღო ეგ ფულიო. და ბებო ვეუბნები რომ ხო, ვეუბნები ბებო, რას ნიშნავს შენი ჯიბიდან? ბიუჯეტიდან შეჭამ. ბებო, მე მაგ ფულს მაინც არავინ არ მაღირსებდა. ანუ დამოკიდებულება ფულის მოპარვაზე, ეგეთი კი არა, ზოგი საერთოდ ფიქრობს, რომ ახლა თანამდებობაზე თუ ხარ, უნდა მოიპარვა. მე რო ვიყო, მეც მოიპარავდიო გეტყვის. ან გეტყვის შე რო იყო, შენ არ მოიპარავდი. ხო, ანუ აი და რო უთხრა, არაო, არ დაგიჯერებს, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისაც ფიქრობენ, რომ ხო, ახლა თანამდებობაზე თუა, ფული უნდა გააკეთოს, აბარა. ხო, ესე მითხრა, რომ მე მაგ ფულსა მაინც არავინ არ მაღირსებდა, ბებო. აი ეგ არის, მივხვდი დამოკიდებულება რეგიონში. ღარიბაშვილს მოეპარა, შეეჭამა. ეს რას ნიშნავს, იცი? ეს ნიშნავს იმას, რომ რეგიონებში არ დავდივართ და ხალხს არ ვალაპარაკებით და ბევრ ამას ნიშნავს, მაგრამ არ აუშავს. კი ბატონო, და შენ ამ ამბებიდან გამომდინარე პოსტი გედო რა, რომ ბელორუსიას არ უნდა დავიმსგავსოთ და რაღაც ჩვენი კონსტიტუცია უნდა შევქმნათ და მოდი ამაზე საინტერესო პოსტი იყო მომეწონა და ამაზეც რო ვთქვა. ხო, რა მოხდა ბელორუსიაში და რა რაღაცა პუნქტები ქონდა რამდენი და რა დაღლილები ჯერცეთ იქ ხო რაღაცნაირად უფრო მალე ერთი წელი არ გაგრძელებულა, უფრო რაღაცნაირად ლოკალურად მოგვარდა რუსული დიქტატურა, მაგრამ შემდეგ როცა მიყვებიან აი ამ რაღაცა რო ექსპერიენსებს რო ვიზიარებ და რო ვისმენ და აი ამ ვიდეო ვლოგებს რო ვუსმენ, აი სულ ყველაზე მეტად მაინტერესებს იქ მე როგორ განვითარდა და გამოსავალი რატო ვერ იპოვეს ემიგრაციაში, რატო წავიდა ამდენი ადგილზე, რატომ არ დარჩნენ, რა საფრთხებელო და აი სულ ვუსმენ რა, რომ იმიტომ რომ ხო ხშირად ამბობენ რომ ბელორუსიის მოდელი განმეორდება და ვფიქრობ რომ რა მოდელია ეს ბელორუსია. თავარ პრობლემას, რასაც უკვე წასული ტიპები განიხილავენ, არის ის, რომ შიგნით დაიწყეს რუსეთისაგან, ანუ ყველა ერთმანეთს ეძახდა, რომ შენ ხარ რუსეთის აგენტი. ანუ შიგნით ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ანუ სინამდვილეში რუსებმა კარგად რა შექმნეს, იყო ეგრე, როგორც კი შედარებით მშვიდობა, რომ აი ახალი ტალღა რო დაგვეწყო რა, იმის მაგივრათო, რომ ახალი ტალღა დაგვეწყო და ძალები მოგვეკრიფაო, ერთმანეთში დავიწყეთო რუსეთის აგენტების, რომ ეს იმიტომ აი ხა მაგალითად ძალიან არ მომეწონა სალომე ზურაბიშვილმა რო თქვა ეს ფრაზები, რომ ეს არის რუსული სპეცოპერაცია 4 ოქტომბერს. ხო, არ მომეწონა. იმიტომ რომ როდესაც სალომე ზურაბიშვილზე იგივეს ამბობენ, რომ ეს არის ბიძინას პროექტი, ჩვენ მას ვიცავთ. და მე პირადად მას ვიცავ, იმიტომ რომ მგონია, რომ ამისი დრო უკვე აღარ არის. რომ ჩვენ ერთმანეთ ვინც ამ ბრძოლაში ეყოლ ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ, იქნება ეს სალომე ზურაბიშვილი თუ მათ შორის ისეთი რადიკალურად მიუღებელი ადამიანი, რომელსაც რა მოხდა შე რა ახსნა რაღაც. აუ, ჯერ ახსნა არ მაქვს. მეორე არის ის, რომ ეს ხალხი ციხეში ზის, მაგრამ მე არ მჯერა, რომ ეს იყო დაგეგმილი. მე პერსონალური საუბრები მქონდა, მე ხა ტყუილი უნდა ვთქვა, რომ ვიღაცას ვთქვა, რომ რამე გეგმა ვიცოდი, იმიტომ რომ არ არსებული ეგეთ რამე. მაგრამ არ მჯერა, რომ ეს იყო დაგეგმილი, რომ 17 წუთში დამთავრებული იყო ყველაფერი რა. და მე დანარჩენზე თავ შევიკავებ რა. მე მაინც მგონია, რომ ანუ სხვა გეგმა იყო და სხვა არ განვითარდა ისე თუ მე ესე მგონია, მე ესე მინდა რომ მჯეროდეს რა. მე არ მჯერა რომ ეს იყო გეგმა, იმიტომ რომ ეხა რა არის რა, იმიტომ რომ მე ისე ვუფასებ ამ ადამიანებს, წარმოიდგინე ბრძოლა უკვე წაგებული ქონდა ტიპებს და თავით გადაეშვნენ წაგებულ მასში. ანუ სისხლის ამარხის დანაშაული შეიზილეს ტიპებმა რა, რომელიც შეეძლოთ რომ მაპატიე დაუძახებდნენ სუსის აგენტს რუსს, მაგრამ გარეთ ყოფილიყვნენ რა და თავისუფლები. თვითონაც რო შევიდნენ. კი, ხო, ზოდელავა და ისინი რო გადაეშვნენ იქეთ, ხო, ირაკლი. ზოდელავა და ეს ხელი გადახვეს, თვითონაც გადახდა რომ მარტო ხალხი არ დაეჭირათ. წაგებულ ომში. მარტო ხალხი არ დაეჭირათ. ეს იყო წაგებული, ეს იყო დამთავრებული და ისინი გადავიდნენ, იმიტომ რომ თქოს რომ მოდი ჩვენს აქვარ და ჩვენს დაგვიჭერთ. ასე რომ არ მოქცეულიყვნენ მორალურად უფრო გაწყდებოდნენ, იმიტომ რომ დაუწყებდნენ ძახილს რუსის აგენტი, ჩანერგილი ისეს, მაგრამ თავისუფლები იქნებოდნენ და ტიპებმა მიიღეს გაწყვეტილება, რომ ამდენ წლიანზე თავისი ფეხით შევიდნენ და ეხლა ეს როგორ უნდა ამას ვინც არ აფასებს, ის საერთოდ დაცლილია ადამიანური ინსტინქტებისგან, მაგრამ მე არ მჯერა რომ ეს იყო ამდენ ხნიანი გეგმა, იმიტომ რომ გეტყვი რატო რა. იმდენი ინფორმაცია იყო ზუსტი, რასაც ამბობდა ხაბე.
წინასწარ რა, რომ ან სადღაც იყო ზემოთ რაღაც, საიდანაც ეს ინფორმაცია ტყუილ არ მოდიოდა და რაღაცნაირი ორმხრივი გაცვლა იყო, ოღონდ არავინ არ იფიქროს, რომ ხა მე რაღაცა ვინმეს აგენტობას ვაბრალებ, არა, რაღაცა დაგეგმილი ოპერაციის მსგავსი, რაღაცა ესეთი ამბავი იყო, რომ რაღაცის სანაცვლოდ ვიღაცა ამ გაცემული ინფორმაციებით პროცესს ხომ არ მართავდა თქვენ. ხო, ანუ სპეციალურად ხო არ უგდებდნენ ამ ინფორმაციას. ზუსტად, აი ვიღაცა რომ შენ გონია რომ ბრძოლაში ვიღაცა შენიანია და რომ შესაძ მოდ დავიწყოთ რომ მე ვთქვი კიდევაც ერთხელ სტატუსი მეწერა და არ ვიცი შეიძლება შემამაყურებელმა ვერ ნახა, არც ერთი სპეცოპერაცია არ ჩატარებულა უშიშროების თანადგომის გარეშე. 2012 წელსაც დარწმუნებული ვარ რომ ბიძინა ივანიშვილს ყავდა თანამოაზრე მიშას რიგებში რომელიც იყო სპეცსამსახურების წარმომადგენელი, ამაში 100% დარწმუნებული ვარ. 2003-ში რომ ხაბურძანია აქეთ იყო ეს ახლა ყველა მიცის და შესაბამისად საინტერესო რატო იყო აქეთ, მე გარიგო რომ ხაბურძანია პუტინის კაცი იყო. ხო, ეს კიდე სხვა თემა, მე ვფიქრობ შიდა ამბები ქონდა მაგას კახათ არგამაძესთან ორი შიდა დაპირისპირება იყო და იფიქრა რომ გაძრობოდა, მაგრამ ეხლა ეს არ გვინდა 2003 წელია და მე დარწმუნებული ვარ რომ აქაც სპეცსამსახურის ტიპი ჩათვალეს თანამოაზრეთ და სინამდვილეში რაღაცა. ანუ ვიღაცამ წამოიგდა. ხო, მოკლედ თვითონ უნდა თქვან ყოველ შემთხვევაში და დაუბრუნოთ ისევ იმ თემას, რაზეც ჩვენ ხო, აი ნახე რა ხო, ანუ ბელორუსს ვარ დავიწყე, ერთმანეთთან უნდა დავჭამოთო და რაღაც სამ პუნქტზე უნდა შევთანხმდეთო და ეს თქვი. პირველი ნახე რა პუნქტი უნდა იყოს, რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვაგინებთ, მანამ სანამ ხოც არ დავამარცხებთ. არ მოგწონს ჩემი, მე მქონდა ერთი ეგეთი, სხვათა შორის საზმაუს, ჩემი რაც მახსოვს, საზმაუს გოტას რაღაცა იქ მიშას დროშები ჩამოხსნეს და აგრესიულები იყვნენ ძალიან და მეც საჯაროდ აგრესიით უპასუხე, რაზეც ბოდიში მოუხადე ზუსტად რამდენიმე საათში, იმიტომ რომ მივხვდი რომ აქეთ ამ ხარე, რომელისთვისაც მე ვიყავი ავტორიტეტი, შეესწივნენ რა და მივხვდი რომ არასწორი პროცესი იმართებოდა, იმიტომ რომ გოტა პროცესისთვის ძალიან საჭირო ბიჭია. არ იღლება და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი რგოლია და მივხვდი რომ ჩემ და უნებურად ამ ჩემი სიფიცხით ისეთ რაღაცა შეუწყო ხელი, რომ გოტა დავაზარალე და გოტა დავაზარალე ნიშნავს რომ ჩემი თანამებრძოლი დავაზარალე რომელიც მე ამ ბრძოლაში მჭირდება და მე გოტას ვჭირდები და ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება ანუ მე ვფიქრობ რომ ჩვენ პროცესს ესე უნდა შევხედოთ რა რომ ვის გვჭირდება ახლა ერთმანეთი ამ ბრძოლაში ეს პირველი მეორე ხო და არ უნდა შევეხოთ ერთმანეთს. მეორე, ეს არის მაგალითად სიტყვაზე, მე შეიძლება არ მომწონდეს პირობითად ორგანიზატორების ნაწილი დაგეგმილი რაღაც აქცია, ვიღაც იქ ორგანიზატორის მიმართ თქონდეს ჩემი პერსონალური, აი მაგალითად არ მომწონდეს ჩერგოლეიშვილი რაღაცა, მაგრამ ეს არაფერს არ უნდა ნიშნავდეს. ეს თუ სადმე ჩვენი საერთო ბრძოლა იგეგმება, ნიშნავს რომ ყველა იმ ბრძოლის ირგვლივ ერთიანდებით, ისე როგორც ძალიან ბევრს ალბათ არ მოსწონდა 4 შემქმნელები, მაგრამ მოვიდნენ და 4 ირგვლივ გაერთიანდნენ. ეს არის მთავარი ამბავი, რომ პერსონებამ არ უნდა დავუყანოთ ჩვენი ბრძოლის ხაზი. ანუ მე ნანუკა არ მომწონს, ახლა ამიტომ იქ არ მივალ და მე ახლა ჩერგო არ მომწონს და ამიტომ იქ არ მივალ, ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ თანამებრძოლებს, როგორც ერთმანეთს, მათ შორის დაღლილ თანამებრძოლებსაც, მე რა ადამიანური ინსტინქტია რა. ერთი რაღაცა ბავშვები დიდხანს და რომ ნახე გამეხარდა იმ დღეს ვიყავი დარეჯანის სანახავა და დავიღალეთო და ძალები მოვიკრიფეთო. ხო, შეიძლება ადამიანი დაიღალოს რამდენიმე დღე წავიდეს, დაისვენეს და მოვიდეს და ეს იმიტომ წავიდა რომ ასე ეთყობა იმიტომ რომ ამის უკანეს, არავითარ შემთხვევაში რუსთაველზე ამაზე საუბარი არ შეიძლება, იმიტომ რომ ის იმის ყურამდე მივა. და მათ შორის მადლობა უნდა უთხრათ პატიმრებს. აი წარმოიდგინე ტიპი რომ იჯდა ჯებირს დაეჯაჯგურა ბიჭი თავისთვის პატიოსნად თბილისის ზღვაზე, იმას რა ქვია წმენდა ბალახებისგან ფიზიკურად შრომობდა რომ ოჯახისთვის უკიდურესად გაჭიროებული ღატაკი ოჯახისთვის შემსუბუქება გააკეთებინა, ანუ ერთი წესიერი პატიოსანი ბავშვი იყო, დაეჯაჯგურა ღობეს და გაუშვეს ციხეში 3 წლით, მერე უბრალოდ მოხდა და ეხა აი ჩვენი ერთ-ერთი თანამებრძოლი წერდა ძალიან გაუბრაზდი. ჯერ საპროცესოს რო გააფორმოთ, ძმაო, გაჩუმდი რა. გააფორმო საპროცესო გარიგება რა. და ნუ დაამუნათებ რა. შევაშ დავეჭილება რომ ძალიან ბევრს უნდა რომ მის მაგივრად სხვა იდგეს აქციაზე, სხვა იჯდეს ციხეში და თან ამ სხვებმა ყველაფერი ისე გააკეთოს, როგორც მას მიაჩნიეს სწორად. ზუსტად და მე მივწერე კიდევაც რომ კაი რომ გააფორმა წელიწადნახევარი რომ მიუსაჯეს, იმ წელიწადნახევარში შე რა გაუკეთე? გამოიყვანე, შეუმსუბუქე, ოჯახ სოციალური პირობები გაუმჯობესე, თუ შე რა გაუკეთე ამიხსენი რა. იმის მაგრად რომ აი აქ ხა ამუნათებ. ხო, ანუ არასწორია. მე მართლა არ მოსის იმ ადამიანების ახლა ვინც პროტესტს გულშემატკივრობს. მთელი გულით გულშემატკივრობენ, ხო, Facebook-ზე პოსტებს წერენ და ამბობენ რომ აი რუსთაველზე ხალხი რო არ იყოს, ბელორუს დავემსგავსებოდეთ და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ არ გამოდიან. ოღონდ. თვითონ არ მოდიან. ზუსტად ოღონდ. სახლიდან გულშემატკივრობენ. აი ზუსტად, ეგ უნდა მეთქვა, სახლიდან, მაგრამ თუ მოგწონს რომ რუსთაველზე ხალხი დგას, თუ ფიქრობ რომ
მართლა ეს ხალხი კი ცოტა არის, მაგრამ ესენი რო არიდგენ, მართლა ბელორუსი ვიქნებოდით, უკვე და ამით განსხვავდებით ერთადერთი, ეს ერთ-ერთი რუსთაველი ნარჩუნებს იმას, რომ ბოლომდე დიქტატურა არ დამყარდა აქ. ხო, ეგ არის, ხო, ეხლა თავარი ამ რუსთაველის დანიშნულება კი დღეს ვერ სვლის ხელისუფლებას რუსთაველის მაგრამ პროცესებს აჩერებს. მაგრამ ბოლომდე დიქტატურა რო ვერ დამყარდა, ეს არის ერთადერთი, ხო, ასე ვთქვა და ეს თუ მოგწონს და მას იაზრებ, მაგრამ შენ არ მოდიხარ. ზუსტად და მზად ხარ, რომ როგორც კი რამეს ფეხი წამიბოჭდება ესე. ხო. და მზად ხარ, ხო, მეწიხლი მიაყოლო თუ რამე არასწორად. მოდი და შენ გააკეთე სწორად, ხო? აი ხა მაგალითად 4-ის ბიჭებს დაკავებულებს აქვთ ზოგს აქვს მენტალური პრობლემა. ზოგი იყო ოჯახის ერთადერთი მარჩენალი, ზოგი ონკოპაციენტი, კაცი არის ონკოპაციენტი. კოკაი ახლა რო დააკავეს 4-ის ამბავზე, ცალთვალში მხედველობა სრულად დაუქვეითდა და ახლა რას ვეუბნები მე კოკაიას, როგორც ერთ-ერთი მონაწილე ამ პროცესში, რომ შენ თუ საპროცესო გარიგებას გააფორმებ, არასწორი იქნები, არა ძმაო. თუ გადარჩები, როგორც შენ თვლი რომ გადარჩები, ისე გადარჩი რა. ოღონდ შენ იყავი კარგად, იმიტომ რომ ასეთი დამუნათება რომ ადამიანებმა საპროცესო არ გააფორმონ და ის იჯდეს იქ 3 წელი, 6 წელი და შენ სახში ზიჯდე და მე სტატუსები მიწერო, არაფერში არ მოსულა რა. ეს იყო ჩემ თავარი ამბავი და მე ყველას ვეუბნები რომ ამის ირგვლივ, აი მაგალითად ეხლა როდესაც ბავშვები, სტუდენტები, ახალგაზრდები ყველას ცალ-ცალკე ველაპარაკებ, აი ინბოქსში შევდივარ და ვეუბნები რომ გეხვეწები. არ გვინდა, აი ამის გამო არ გვინდა, იმიტომ რომ ეხლა ჯღარკავები, კოლექტიური ჯღარკავები დაგვრცენიან, რომ ჩვენ რაღაცაზე აი სულ მაქვს ეს რომ ინბოქსში ვაქვს აი ეს გაჩაღებები, იმიტომ რომ ამის გარე ერთადერთი რა გვაქვს ჩვენ მერაბ სოლიდარობა და თანადგომა. ჩვენ მეტი რა გვაქვს. თუმცა ხო არ ფიქრობ რომ ამ არაორგანიზაციის სპონტანური იყო ხო სულ ეს აქციები სხვადასხვა ჯგუფები აორგანიზებს ერთ დღეს ერთი მეორე დღეს ამან ამოწურა თავისი თავი და დროა რომ რაღაცა ერთი თავი დაედგას, გახდეს უფრო ორგანიზებული, იყოს ერთი რაღაც საორგანიზაციო კომიტეტი, რომელსაც არ ვიცი წინააღმდეგობის კომიტეტი და ერთმანეთს მოძრაობა. იმიტომ რომ ახლა ხელისუფლება რასაც ირაკლი ობახიძემ პირდაპირ თქვა რომ ჩვენ მოქმედოთ მეთოდურად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთად ასე მოქმედება მეთოდურად, ანუ ჯერ ცოტა გაამკაცრეს, არ იმუშავა კანონი, კიდე გაამკაცრეს, არ იმუშავა, კიდე გაამკაცრეს და ეხლა ვეღარ კეთავს. ხალხის კანონთან დაკავშირებით იცი რა მითხრეს, რატო? იცი რა მითხრეს? რომში და სანისეთმა ადამიანმა მითხრა რომ სინამდვილეში ეს კანონი თვითონ არ მოსწო, ანუ თვითონ ჩიხში შეიყვანა ამ კანონმა, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ კანონმა არ იმუშავა და ეს არ არის ჯარიმა. და მიხვდნენ რომ აი ზუსტად ეს ადვოკატები მიყვებოდნენ რომ ისეთი ტიპები დაიჭირეს, ბავშვი წიგნი ქონდა ხელში რომ იჭერდა პოლიციელიო რა, ანუ მიხვდნენ რომ ეს და დაუჯარიმებელი და ის და ყველა შეეხნენ ექიმი, მამაშვილი, დედაშვილი და მიხვდნენ რომ ეს პროცესი ძალიან ძიმე პროცესი იყო და მათ შემოუბრუნდა და თურმე იცი რატო ამდენი პოლიციელი რომ სისხლის სამართლით არ გაუშვან ანარავინ ხო, ანუ ახლა აღარ გიშვებს, თვითონ აქამდე გიშვებდნენ, ესე ტაქტიკა ქონდა რომ გადადით და მერე დაგიჭერ. და რატო აღარ გიშვებენ, იცი? ხო. იმიტომ რომ ამ პროცესმა მეტი ხალხი გამოიყვანა გარეთ. ისინი მოქმედებენ მეთოდურად, ხო? და აქვს რაღაც ეს დისციპლინა და აქეთ მხარეს ყველა ცალ-ცალკე მოძრაობს და არ ფიქრობ რომ ეს უკვე პრობლემა და უნდა პრობლემას ვალოს. 100%-იანი ხარ და მე მგონია რომ ეს ბუნებრივად მოხდება. ხო და რატო არ ისე იქ მივედით რომ ერთი წელი რატო არ მოხდა ეს რომ არ გამოჩნდა ლიდერი ახალი ხალხი ვინც ჩართული იყო ამ პროცესში არც ერთმა არ მოისურვა რაღაც პოლიტიკური მოძრაობა კი მოისურვეს პატარა ჯგუფებმა მაგრამ რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი არ მოისურვებინა ხო ანუ რატო არაფერი ასეთი ჩემი აზრით ეს არის ძალიან ბუნებრივი პროცესი და ბუნებრივად ეს პროცესი მოვა რაღაც აი ახლა გარდამტეხ დროს მოვა ბუნებრივად ეს პროცესი როდესაც ნახე ჩვენ ხო ცალ-ცალკე ჯგუფები ვართ კი ერთად ვიბრძვით მაგრამ ჯგუფები ვართ მაინც რა და იმ დღეს სტატუს ეწერა ვიღაცას ძალიან მაგარი სანამ რუსთაველზე კუტოკებად დგომას თავს არ დავანებებთ მანამდე არაფერი არ გუშოლება სახიობები ცალკედ განა ისინი ყველა ცალ-ცალკე დგას აი ჩვენ როდესაც ამ ცალ-ცალკე დგომას და ვიღაცა რომ მოვა ახალი და გაჩუმებას როგორ აი რაღაცა რო გინდა უხერხულად რო გაქვს რა რო არის ის როგორ გაგიგებს სანამ ამას თავს არ დავანებებ და ჯერ რუსთაველზე არ გავერთიანდებით ჩვენ ყველა მანამდე ვფიქრობ რომ მაგ პროცესს დააგვიანდება ხო და ვიღაცამ ხო უბრალოდ უნდა ითავოს ეს ბუნებრივად მოხდება ჩემ ეს ძალიან ბუნებრივად მოხდება კი ბატონო და პოლიტიკოსებზე საუბრობდით პარტიებზე და პარტიების ერთიანობაზე ხო და ესეც ვერ ხდება ხო ჩვენ ნახეთ რომ რაღაცა ნუ კი შეიქმნა ეს ჯერ იყო რაღაც სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ ისიც არ გამოვიდა მერე შეიქმნა რვიანი ნაციონალური მოძრაობა იქიდანაც გავიდა კახარია საერთო პარლამენტში შევიდა ლელო სადღაც არის შუაში გაჩხერილი არც იქეთ არც აქეთ და ნუ მოკლედ ფაქტობრივად დღეს გვაქვს ასეთი სიტუაცია რომ პოლიტიკურ დღის წესრიგს პოლიტიკურ პროცესებს ქმნის ერთი მხრივ ხელისუფლება და მეორე მხრივ რუსთაველზე მდგომი ხალხი და პოლიტიკური ოპოზიცია გამქრალია არის დამკვირვებელი უბრალოდ ამ ყველაფრის ეს რისი ბრალია შე როგორ გონია პოლიტიკოსების ხო ვისი არ მიგიჩნევს ამ შემთხვევაში რისი რატო არის რატო ხდება ამბიციების ეგოების
იმისი რა ჩათვალეს, რომ თვითონ შეეძლოთ 13 დღის წესრიგი შექმნა და თვითონ შეეძლო რომ მოთამაშეები ყოფილიყვნენ პერსონალური რაღაცა ისეთი ესა რა ქვია, მცირე ჯგუფებით და არა დიდი იმით, იმიტომ რომ ის არ გვინდა შიდა უნდობლობა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს სინამდვილეში ძალიან ჯანსაღი პროცესია, იმიტომ რომ გახარია რომ ცალკე დარჩა ეს უნდა დაგვენახა და ამას ასე სხვაგვარად ვერ დავინახავდით. იმედია რომ ლელო ტურბულენტობიდან მალე გამოვა და მალე მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, მე ამ იმედს მაინც არ ვკარგავ, მაინც მაქვს ამის იმედი და საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ ვერც ვერ აუვლით მე რა მაგას. გაერთიანებას, მაგრამ არ გამოდის ამდენი ხანია საუბრო გაერთიანება. ხო არ ჯობია რომ დასრულდეს და ვინც ვერ ერთიანდება და ვიღაცებმა აიღოთ თავის თავზე მეტი პასუხისგებლობა, ვინც ვერ ერთიანდება, მაგალითად ეხლა დარჩა 7, ხო ეს? ნაციონალიზმი რო გავიდა. ამ 7 პარტიამ ითავოს რაღაც, ხო? ვერ იზამს ვერ. ისინი ის ვერ აკეთებენ. ვერ იზამს, სუსტია. ხო და მაშინ ასე დავრჩებით, ხო, სულ რაღაც ხაერში გამოკიდებული. არა მგონია, მე მგონია რომ ბუნებრივი პროცესები წარმოშობს ახლა რაღაც, აი ბუნებრივად მოხდება რა. როდესაც მივხვდებით რომ აი უკვე სხვა აი ეხლა მიყვებოდნენ რომ ისა უცხოელები გვეუბნები, ანუ სადღაც მე მგონი ბრიტანელები ზუსტად თუ არ მახსოვს თუ ამერიკელებზე მეუბნებოდნენ რომ თქვენო მანდ ეტყობა ჯერ არ გიჭირთო. იმიტომ რომ როგორც კი გაგიჭირდებათ პოლიტიკურ პროცესებზე იყო საუბარი, როგორც კი გაგიჭირდებათ, აგერ განახებთო, როგორ გაერთიანდებითო რა, ანუ ჯერ ეტყობა არაფერი არ გიჭირთო და ესეო ცალ-ცალკე თავს კარგად გრძნობთო და მე მაინც ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებს დღის წესრიგში უნდა დაუდგეთ ისეთი კრიზისი, რომ აღარაფერს იმედი აღარ გქონდეთ, რომ მიხვდნენ, რომ იმის იქით გზა არა. ამას უნდა დაველოდოთ, კიდე მეტი კრიზისი. მე ვფიქრობ, რომ მანდ ვართ. აი ხა წაყენებული მუხლი, აი ტიპებს რო ეგონათ, რომ თქვენ ყველაზე ზურა იმდენად ერთობის მომხრე იყო სულ ზურა ამბობდა ჯაფარიძე, რომ სულ ღიათაც და პირად საუბრებს ამბობდა, რომ ერთობა და ამიტომ რაღაცნაირად მიუხედავად იმისა, რომ ხა ნიკა ჩემ პერსონალურ მეგობარია, გვარამე და მას როგორც მეგობარს გულშემატკივრებ, მე ზურას მიმართ მაქვს აი ეს რაღაცნაირი სოლიდარობა, იმიტომ რომ პოლიტიკოსი იყო, რომელიც ყოველთვის ძალიან სწორს გადაგებდა ისე. ხვდები და ეხა მოყვა ამ რაღაცნაირ გაურკვევლობაში და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები როგორც კი გაიაზრებენ იმას, რომ კარები სამუდამოდ დაიკეტა და იმის იქით არაფერი არ არის, ანუ უკვე ბნელია და მე მანდ ვართ. არ ვართ მანდ? ხო, არ ვიცი, რომ აი ეს პოლიტიკოსებმა უნდა მისცენ რეაქცია. ჯერ ისინი ვერაფერს ვერ აკეთებენ. ფაქტობრივად ხო ვთქვი, რომ პოლიტიკური ოპოზიცია გამქრალია პროცესიდან. გასულია, უბრალოდ გამქრალია. ხო, რაღაც 1000-ში ერთხელ ეხა აქ დაორგანიზებენ აქციას და ეს გონიათ პოლიტიკური პროცესი. მაშინ როცა რომ შენ ერთობა ვარ მეუბნები 7 პარტია, ხო? თუ ერთობა ხარ, მაჩვენ რომ ერთობა ხარ. თუ ერთ მაგიდის ირგვლივ რომ შეხეთხარ, ეს ხო ერთობა არ არის. ასე კლუბში შეხედან ერთი მაგიდის ირგვლივ. შენ მოაჩვენ რომ ერთი ორგანიზმი ხარ. მაგალითად მაჩვენ რომ შეგიძლია თუნდაც ლიდერი აირჩიო და შენ გადადო უკან შენი ამბიციები გადაწიო. მე ვჯერ ყვები ამას, ხო, 2007 წლის ნოემბერში მიშას რა ოპოზიცია ყავდა. წარმოიდგინეთ როგორ ჭრელი იყო რესპუბლიკელები ცალკე ხაინდრავა, პადოშა, არ ვიცი, ჯონდი ბაღათურია, გრეჩიხე და ასე შემდეგ და რო დაუდგათ საკითხი რომ უცებ მიშა გადადგა და საპრეზიდენტო ლიდერი არ ყავდათ. ლევან გაჩეშილაძე საერთოდ არ იყო გამოკვეთილი ლიდერი. ერთი რიგით ლიდერი ყარა და ასხდნენ და იმათ ეყოთ იმის შეგნება, რომ ლიდერი აერჩიათ. ანუ რომ ლიდერი თავისით არ გამოიკვეთა. რატო გაუჭირდა? თავისით ვერ გამოიკვეთა. ხო, იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყო, მაგრამ ახლაც ხო იყო აგერ საპარლამენტო არჩევნები და პრემიერ-მინისტრის საერთო კანდიდატზე ვერ შეთანხმდნენ. ის კი არა, გახარია და ლელო, როცა ღირდა მათი გაერთიანება საპარლამენტო არჩევნებისთვის სალომე ეხვეწებოდა ლამის დაჩოქილო თქვენ ორი მაინც გაერთიანდა და მაშინ თავი მოკლეს არ გაერთიანდა და ეხლა არაფრის მომცემ ადგილობრივ არჩევნებზე გაერთიანდნენ. თურმე შეძლებიათ გახარისხებულოს გაერთიანება და როცა საჭირო იყო მაშინ ვერ გაერთიანდნენ. ანუ ამას ვამბობ, რომ იმ ოპოზიციას, რომელიც ასეთი ჭრელი იყო, დაასხდნენ და როცა ლიდერი თავისით ვერ იკვეთება, ხო, ვერც მაშინ გამოიკვეთა ლიდერი, დაასხდნენ და აირჩიეს და როგორც კი გამოაცხადეს, რომ ეს არის ჩვენი კანდიდატი, მეორე დღესვე ლევან გაჩეჩილაძის პოლიტიკური წონა მინიმუმ ორჯერ გაიზარდა. ანუ ამის თავიც თუ არა გაქვს, რომ შენი ამბიციები უკან გადადო. და რაღაც თქო, იგივე თუნდაც ზურა ჯაფარიძე ყოველთვის მისაღები კანდიდატია და ციხეში ზის და თქვი რომ აი ზურა იქნება ჩვენი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ხო? ჭირდება, იმიტომ რომ რო იძახი რომ მე კოალიცია ვარ, ადამიანები ქუჩაში გეკითხებიან რომ აი კარგი ბიძინა გაუშვით, ვინ არის ალტერნატივა და ვერ პასუხობ. ადრე პასუხობდი რომ კოალიციაო, მაგრამ ის კოალიცია სადღაა? გახარია ცალკე გაიქცა, ლელო ცალკე გაიქცა, ესენი ცალკე ნაციონალ მოძრაობა ცალკე ისიც აღარ არის. იმ კოალიციასაც ხო ლიდერი ჭირდება, იმიტომ პრემიერ-მინისტრის პოსტი ერთია. და იქ ვიღაცა ხო უნდა მაჩვენო რომ შეგიძლია. ადამიანები ითხოვენ რომ ბიძინა თუ არა ვინ იქნება მისი ალტერნატივა. და აღმოჩნდა რომ მარტო ქართული ხალხი კი არ ითხოვს ამას. დასავლეთშიც რომ დადის ოპოზიცია ისინიც მაგას ეუბნებიან რომ ცალ-ცალკე ნუ ჩამოდიხარ ალტერნატივა დაგვანა. ცუდად გამოიყურებითო. ხალხიც ამას პოლიტიკოსმა ძალიან ცუდად გამოიყურებითო, აქ ცალ-ცალკე რო დადიხართო ხო? აქ მაინც ჩამოდით ერთად. ქართული ხალხის მაგას ეუბნება რომ გვაჩვენი ვინ არის ალტერნატივა და დასავლეთის მაგას ეუბნება მაგრამ გვაჩვენი ვინ არის ალტერნატივა და ესენი ამას ვერ აჩვენებენ. ვერა. ამის უნარი არა აქვს. აბსოლუტურად.
გეთანხმები. ხო, გამოსავალი რაშია? აა რომ ველოდოთ როდის ნახე როგორ არის? აი შენ ხო შენ თვითონ თქვი რომ როგორც კიო საჭიროება გახთაო და აუცილებლობაო, თურმე შეძლებიათ გაერთიანებაო, გახარიალელოს. ხო, ყველა შეძლებს. როგორც კი ამის საჭირო, როგორც კი ტიპები მიხვდებიან იმას, ჯერ კიდევ ფიქრობენ. როგორ არ არის ახლა დრო არის ამის? კი, დრო არის და მე ვფიქრობ, რომ გონიათ რომ არჩევნები რო ჩაინიშნება, მე უნდა შეთანხმდნენ პრემიერ-მინისტრთან, მე ვერ შეთანხმდები, როგორც 2024-ში ვერ შეთანხმდნენ. არჩევნები რო ჩაინიშნოს, ამისთვის არის საჭირო ლიდერი, რომელსაც შენ აჩვენებ ხალხს, რომ ღირს ბრძოლა არჩევნების ჩანიშნისთვის, იმიტომ რომ გაჩნდა ალტერნატივა. კი, ზუსტად. სადაც პირიქით არის ეს პროცესი. მაგრამ მე მგონია რომ ეს ბუნებრივი პროცესი მაინც დაიბადება. მე ვფიქრობ რომ აი ხა რაღაცნაირად მე ვფიქრობ რომ მე როდის ეყოფათ ამათ შეგნება იმდენი მაინც რამდენიც აღმოაჩნდა ჯონ დი ბაღათურიას და გრეჩიხებს და სხვებს რომ დასხდნენ და აირჩიეს ამის შეგნება ამ დონეზე მაინც როდის ეყნებათ შეგნება ამას უნდა ველოდოთ ესე გამოდის მე ვფიქრობ რომ რაღაცნაირად მალე მოვა ეგ ბუნებრივი პროცესი რა ვარ კითხო დაველოდოთ ბოლოს მინდოდა მეკითხა მიშაზეც გადაიყვანეს კი ციხეში და როგორ უყურებ ამ პროცესს ძალიან სწორი პროცესია მიშასთვის სწორი პროცესია ჩემი აზრით და მისი კომენტარიც ისეთი იყო რითიც რა ძალიან მომეწონა, როდესაც თქვა რომ ქვეყანაში ისეთი უბედურება ხდებაო, რომ მე არ ვაპირებ რაღაც განსაკუთრებული სენტიმენტების მოთხოვნასო, დამთავრდება სპეკულაციები იმ თემაზე, არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი პატიმარი, არის პატიმარი თუ არის პაციენტი. და აქვე მინდა ძალიან რომ პაპუაშვილის განცხადებას უპასუხო პაპუაშვილმა და შესაბამისად ეს ჩვეულებრივი პროცესია, არ მგონია რომ მიშასთვის რამე პრობლემას ეს წარმოადგენდეს. პაპუაშვილმა თქვა რომ ბრიუსელს უნდა მოთხოვოთ ხარჯთაღრიცხვაო მიშას ჯანმრთელობის კურნალობასთან დაკავშირებით, ცოტა გაუგებარია, იმიტომ რომ ვერ ვიგებ, ანუ თუ პაციენტი იყო და სამკურნალო იყო, რატო არა და თუ სამკურნალო არ იყო ეს კაცი და ეს ამდენი ხანი ციხეში ეჯდათ მართლა ფუფუნებაში, ანუ რანაირ შენი ქვეყნის ალბათ როგორი ლოგიკა აქვს, იცი რომ რო ეკითხები, გახარია თუ დამნაშავე იყო, რატო დააწინაურდა პრემიერად რატო დანიშნა? Deep State-მა მოითხოვა. რო ახლა რო ეკითხავ რომ თუ არ იყო სამკურნალო ნიშა, რატო ყავდა 3 წელი? თუნდაც ბრიუსელის ანუ თვითონ ამბობენ რომ ხან Deep State-ის ჭკუაზე დავდივართო, ხან ბრიუსელის ჭკუაზე დავდივართო. და მე ამბობენ რომ დამოუკიდებლები და სუვერენულები ვართ. ამ Deep State-მა რო გითხრას რომ წყალში გადახტიო, გადახტებიან. ანუ ბრიუსელმა რო უთხრას წყალში გადახტიო, გადახტებიან. ანუ ამათ უბრალოდ ტაქტიკა აქვს, რომ რამე შეცდომას თუ დაუშვებენ. Post factum მე ყველაფერი შეტანონ უნდა Deep State და ან ბრიუსელს. ეხლა ბრიუსელი არის ამ ბიზნესში. შალვა პაპუაშვილი ყოველ დღე გამოდის და ყველაფერს ბრიუსელს აბარალებს. და ამ დროს შენ ისე სუსტად გამოიყურები, რომ აი ესეთ არაფრის მაქნის, აი ესეთ არ მე ესეთ სამარცხვინო ხელისუფლება ვფიქრობ, ჩვენ არ ყოლი, ესეთ სამარცხვინო ხელისუფლებასაც ვერ ამარცხებ. ანუ ტრაგედიაში ვართ რა, უბედურებაში ვართ მართლა. და ყველაზე მნიშვნელოვანი Deep State-ზე მინდა ვთქვა, აქვე მზია ამაღლებელს აუცილებლად წარმოიდგინე, დაუბრუნეს და უცხოური აგენტურა ვერ ვნახეთ ტელეფონში. რა სირცხვილე მაიმ წარიაშვილის კომენტარი ვნახე რომ Deep State-ი ვერ იპოვესო მზია ამაღლებელის ანუ რა სირცხვილე რომ თვითონ ამბობენ რომ უცხოური აგენტურა ვერ იპოვეს ტელეფონში და დაუბრუნეს უკან ტელეფონი. სიგიჟე ეს ხო რა მოიგონეს ხო ხა რომ მიხვდნენ რომ მზიას პატიმრობა მათაც აზარალებდათ ქართული ოცნების მომხრეებიც კი ვერ იგებდნენ რატო შეიძლება 4 წლიანი მუხლი მიუყენო ადამიანს რომელმაც გასაგებია რომ ხო არა თქვათ პოლიციას ხელი არ უნდა მოუქნიო მაგრამ ამას აქვს თავისი პროპორციული სასჯელი რაღაც ადმინისტრაციული რამდენიმე თვიანი პატიმრობა დაუშვათ ხო და არა 4 წლიანი და 2 წლიანი და ეს რო ვერ გააправეს ასე თქვათ ჭყალებს ჩავსვათ ამ სიტყვას მე პრემიერ-მინისტრი დაჯდა რუსთავის პირდაპირ ეთერში და ურცხვად მოიგონა ტყუილი რომ ესო რაღაცა ტყუილათო გაბრაზებულმა კი არ შემოიქნება მასო დაურეკესო დაავალესო უთხრესო ეხა შენ წახვალო იქო აქციაში მიხვალო და პოლიციელს დაარტყამ და ციხეში ჩაჯდებიო და წარმოიდგინე ხა ხალხმა უნდა დაიჯეროს რომ მზია მაღლობელი რომელიც გაზეთის რედაქტორია ხო და ბავშვობიდან ვიცნობ კიდევ ერთხელ მე ერთად გამოუშვით პირველი ნომერი ამ გაზეთ ბათუმელების ახლა ვიღაცამ დაურეკა რომ წადი შენ პოლიციელი ცემე ციხეში ჩაჯექიო და ესე წავიდა და ციხეში და მე თვითონ გაჩუმდნენ მიხვდა რომ სისრულეს ამბობდნენ მაგრამ აი რისი მკადრებლები არიან პრემიერ-მინისტრიდან დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარედ გაგრძელებული აქედან ჩანს ამ ხელისუფლებას ებრძვი რომელსაც ეს აქვს ყველაფერი ესე აწყობილი სამხედრო დისციპლინით პროპაგანდა პირველ რიგში ტყუილების მანქანა ხო ტყუილების მანქანა ეხა წინა დღეს რასაჯერებდნენ ხალხს ხო ნახეთ რომ ისა რა ქვია აქციის ანონსი 28 ნოემბრის აქციის ანონსი ბრიუსელში დაწერეს არ იმუშავა და წარმოიდგინე აქციის ანონსი რომ უნდა გამოხვიდე ტექსტს აიგითხო რომ აი არ ვემორჩილებით რაღაცა რეჟიმს უცხადებთ სოლიდარობას პატიმრეს და მოდით ხალხო აქციაზე ამის დამწერი საქართველოში არ მოიძებნა ამ 2 თუ 3 წინადადების და ბრიუსელში დაუწერესო და იმას კითხულობენ ამას აჯერებდნენ ხო, ერთდღიანი პროპაგანდა გააკეთეს და ამ პროპაგანდაში ჩართეს მათი ტელევიზიები, მთელი საპარლამენტო უმრავლესობა.
ისინი წერდნენ და საკუთარ მომხრეებსაც ვერ დააჯერეს ეს სისულელე, რომ საქართველოში არ მოიზრდება. ეხლა რაღაც მე ხუმრობდი ხოლმე, ეხლა დამხობის ინსტრუქცია რო ყოფილიყო, კიდე მესმის, ხო, რომ ბრიუსელიდან გამოგზავნეს როგორ დაამხო და ანონსი აქციის განცხადება, რომ ხვალ ხალხო მოდის აქციაზე, ამას ეხლა ბრიუსელში ну რაღაცა ხო ხდება, მაგრამ ეს აქვს ეხლა ახალი ტაქტიკა, რომ აქამდე ხო ყველაფერი დიფსენს უნდა დაბრალებოდა, ეხლა ყველაფერი ბრიუსელს უნდა დაბრალდეს. ბოლო დღეებში ეს არის ბრიუსელი. ბრიუსელი, კი. ამას აქედან ერთიანი თუნდაც პასუხები ჭირდება. ერთიანი ანტიპროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა ჭირდება. არც ეს არის აქედან რა და ნუ არ ვიცი რაღაცა ჭირდება თავი ამას ორგანიზება, საორგანიზაციო კომიტეტი და ასე კი, აუცილებლად ჭირდება. მარტივ რაღაცეებზია ლაპარაკი, რომელსაც აქედან ვერან ვერ აკეთებს და არ აკეთებს. და გახარიას ასე ვთქვათ 20 ივნის სისტემაზე რას ფიქრობ, რომ ასაც საქმე აღუდგა. ახია გახარიაზე. ახია მართლა, იმიტომ რომ ისე არასწორად იარა, ისე არასწორად იარა, რომ საბოლოო ჯამში არ ვიცი, მართლა ის მიიღო, რასაც იმსახურებდა, იმიტომ რომ პარლამენტში შესვლამას ვერ უშველა ახლა. ვერაფერ, აი ყველაფერი იქნა, ანუ არ ვიცი, აი მე მსგავსი უთავმოყარეობა როგორც საკაცი მოიქცა არ მინახავს და ბიძინა მაინც უთხრა, რომ ბიძინა მაინც ჟარგონით მინდა რომ ვთქვა ეხა რაც უქნა რა უბრალოდ უზრდელურია და თავშევიკავებ მაინც არაო რა არა არევასება ეს გახარეს ხო შეიძლება მე ერთ-ერთ და მომთელს ამ თავის იმას ანდომებდა ამ აქციის გაშავებას და რასაზიზღრად იქცეოდნენ მისი გულშემატკივრები და პარტიის წევრები და საერთოდ აი რას აკეთებენ ამიტომ მათზე ახია გახარეს გულშემატკივარი მე ვერ ვიქნები ძალიან ცინიკურია ტიპებმა 20 ივნისის მერე რომ პრემიერ-მინისტრად დანიშნეს და დღეს რომ მეუნებია რომ თურმე გახარია ყოფილა ყველაფერი და მეტი არავინ ცინიკურია გავიგე ყველაფერი რომ სხვა შემთხვევაში რა განცხადებებს გავაკეთებდი მაგრამ ეხლა მინდა ერთადერთი განცხადების გაკეთება რომ გახარიაზე ახია მეც იმსახურებდა კი ბატონო და წეგან მიშაზე ვსაუბრობდით და როგორც მიშას გულშემატკივარს მინდა გკითხო რომ ის მაინც შენიაზე დატორჩება წინააღმდეგობრივ ფიგურად ამ პროტესტში. ამდენი წელი გავიდა და ვერ ეგუება ხალხი. ხო შენ თქვი რომ აი მიშას პლაკატებსაც კი ხალხი ვერ იტანს აქციებს. ხალხი არა, ეს იყო პოლიტიკური ორგანიზაცია. სხვათა შორის ზოგი აქტივისტებიც არის. ისევე როგორც ვიღაცა ჩვენ ვერ ვიტანთ ხალხს. მშობლებსაც ჰქონდათ ხო პრობლემა ნახეთ ხო. ერთ კონკრეტულ მშობელს. ანუ და რაღაცა და მაინც ეს არ არა, მოდი დავაკონკრეტოთ, არა, უნდა დავაკონკრეტოთ. პატიმრის ერთ ოჯახს მხოლოდ სხვას არავის და სხვათა შორის პატიმრების სხვა ოჯახებში ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა შიგნით, რასაც ახლა გარეთ არ გამოვიტან, მაგრამ ერთ ოჯახს თელმა ბევრმა ოჯახმა სთხოვა რომ მსგავსი არასოდეს არაფერი არ მოხდეს, იქ სადაც მათი საერთო ღონისძიებაა. მეორე საკითხია კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფსკაცო შეიძლება ქონდეს მიუღებლობა, მაგრამ ეს არ არის მასიური და ეხლა ხო საერთოდ აღარ არის ეს პროცესი. იმიტომ რომ მიშა არის დიდი, აი ძალიან დიდი არა ნუ მოთამაშე საპირწონე, ბიძინა საპირწონე არის მიშა, აბა ვინ არის ხა ბიძინა საპირწონე მოთამაშე, მეღადავები? მასშტაბის თვალსაზრისით, როგორც ბიძინაა დიდი ქართულ ოცნებაში, ისე ოპოზიციაში მიშა არის დიდი. მაგრამ რამდენადაც დიდია დიდი წინააღმდეგობა აქვს მას ამავე დროს ქართულ ხალხში. ანუ შენ მე ხარ რასაც ვაკვირდები ეს წლები 4-ში მობილიზებას ვერ მოახერხებდა ხუთიანი. ხო, მაგრამ ეს ხო ხუთიანის აქცია არის. ხუთიანის აქცია იყო. მე რა რას მოლაპარაკები ხარ? ხუთიანის ნაწილი გაემიჯნა ამ აქციას. გაემიჯნა ამ აქციას. თინა ბოკუჩავა პარტიის თავმჯდომარე გაემიჯნა. ხოლო თინა ბოკუჩავა გაემიჯნა და მიშა უჭერდა მხარს. მიშა უჭერდა მხარს. ხო, გავიგე, მაგრამ ეს როგორც მიშას აქციაზე არ მოსულა იქ ხალხი. გავიგე, მაგრამ ეს იყო ხუთიანის აქცია. დამიჯერეს ხაბეიშვილის დაწყებული აქცია იყო მე რა ხარ. გავიგე, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორე, იქ სხვებიც იყვნენ. არა, მე რა. აქ იყო ეს თემა იყო აქ ის რომ არავინ არ იყო პოლიტიკური პარტიებიდან ყველა გვერდზე არ მოსულა ეს ხალხი. არა, აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ სხვა რამეს გეუბნები, ეს იყო ხუთიანის აქცია და რა სწორია მიშა ამ აქციას უჭერდა. ხომ ვფიქრობ, რომ დღესაც კი მიშა არის ფიგურა, რომელიც აერთიანებს ქოცებს და შლის ოპოზიციას. აპირისპირებს ოპოზიციას. ანუ მიშა აერთიანებს ქოცებს და ქოცები რო ხედავენ მიშას ერთიანდებიან მის წინააღმდეგ, ხოლო აქეთ ხარეს ოპოზიცია ხალხი ოპოზიციურად განწყობილი ეგრევე იშლება და უპირისპირდება. ისევ მელაპარაკები რაღაცნაირად რომ აი ოპოზიცია, აი ხალხი, ვინ ხა ზურაგის ჯაფერზე გეტყვის რომ არ გეთანხმებიო მაგაშიო. ნიკა გვარამია გეტყვის რომ არ გეთანხმებიო, ხა ნიკამელია თუ გეტყვის რომ გეთანხმებიო, იმიტომ რომ პირადი წყენა აქვს და ვერ გადაამუშავა პოლიტიკოსმა პირად. არ არის ხალხზე ლაპარაკობ. ხა ჩერგოლეშუზე თუ მელაპარაკები, ჩერგოლეშუს რამდენი პროცენტი არ ვიცი. რა აქტივისტებთან ვარ, მე ვარ აქტივისტებზე, ასევე არამედ აქტივისტებზე. ჩვენ ახსენეთ ახლა მაგალითად საზმაუს პროტესტი საზმაუსდა მითხარი ვინ არის? არა აქვს მიმღებლობა მიშას მიმართ. მიმღებლობა. ამას რა უნდა უყო? ჩვენც არ გვაქვს ვიღაცის მიმღებლობა, სანამ მაგას თავს არ დავანებებთ, რომ მიშას, გრიშას, ჭიჭიკოს, ბიჭიკოს მიმართ მიმღებლობა არ უნდა დავკეტოთ. მეც არ მქონდა მიმღებლობა გახარიას მიმართ, მაგრამ პროტესტში ვიზახდი, რომ გახარია
ნახე რა ჭკვიანობებს ამბობს ხო მაკო გომურს რომ არ ქონდა გახარიას მომღებლობა ისეთი უნდა მე გადავები თვალი დათხარა მაგრამ პროცესისთვის საჭირო რომ იყო ამბობდა რომ სანამ პროცესში სანამ ჩვენ არ მივალთ იქამდე რომ თავი დავანებოთ მიშას გრიშას და ვიღაცების სახილს მანამდე ვიქნებით ამ ქაქში აი ძალიან მაგარი ფოტო იყო ტიპი განავალში ტივტივებს და ოღონდ მიშა არ მოვიდესო ყივის რა აი ზუსტად ეგვჭირს რა სანამ რაღაცა ესე დავწლუმანდები და ისე ფოკუსირებას გავაკეთებთ კონკრეტულ ადამიანებზე კიდევ ერთხელ ვამბობ ვინც არ უნდა იყოს ის ვინც გეუბნები რომ ხა არ მგონია რომ ვინმეს ისეთი მიუღებლობა ქონდეს მიშას მიმართ როგორც მაგ ჩერგოლეიშვილის მიმართ კაცო ადამიანს შეუძლია რომ პოლიტიკური კამათის დროს საღორეში გაზრდილი გიწოდოს და დედა მამა კონფლიქტში გაგირიოს ყველა შენი ოჯახის წევრი რომელსაც ამაში მონაწილეობა არ უნდა ძმაო ეს საღორეში გაზრდილს არ უწოდებ არავის ირაკლი ყობახიძეს არ უწოდებ არავის ფარცხალაძეს არ უწოდებ რა კავშირშია მისი მშობლები და ის ოჯახის წევრები რომლებიც საერთოდ არაფერში არ არიან ხო აი ესე შეურაცხყოფას არავის არ მივაყენებ და რომელმე შეულა რომ ბაუშჩვის ფოტოები გამოუფინოს და უთხრას და უსურვოს ყველა საზიზღრება ანუ კატასტროფულად მიუღებელია ჩემთვის როგორც პოლიტიკურად მოთამაშე თამარ ჩერგოლეიშვილი და იმას არ ვიტყვი თუ მე მევიტყვი ვინმე რომ ეს ბრძოლისთვის საჭირო და ასე დავინახავ და ასეც ვხედავ მაგალითად იმ 8-იანის თუ 7-იანის ფორმატში მე იმ აქციებს რომელსაც ერთ-ერთი ორგანიზატორი ის არის პრომოუშენს უკეთებ იმიტომ რომ იმას არ ვიტყვი რომ ეს აქ არ უნდა იყოს იმიტომ რომ ვინც მაქედან არ გამოვა ჩვენ რაც გვჭირს არის იმ ხალხის ბრალი რომელიც მაქედან არ გამოდის რომ კიდე მიშა და კიდე ვიღაცაები სანამ მანდ ვიქნებით რომ კიდე ვიღაცაებს პერსონამდე დავუყვანთ ამ ბრძოლას მანამდე ვიქნებით განავალში რა გასაგებია მადლობა დიდი მადლობა შენ